22 თებერვალს აფხაზეთის ოკუპირებული ტერიტორიიდან დროებით დევნილ პირებს უფასო სამედიცინო გამოკვლევები ჩაუტარდებათ. აქციის მონაწილეები პროექტის ფარგლებში მიიღებენ შემდეგ სამედიცინო მომსახურებებს: კარდიოლოგის კონსულტაცია, ელექტროკარდიოგრაფია, ეხოკარდიოსკოპია, გლუკოზისა და საერთო ქოლესტერინის განსაზღვრა სისხლში. სამედიცინო აქცია, რომელიც თვეში ერთხელ იმართება, აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს ორგანიზებითა და ჩაფიძის გულის ცენტრის მხარდაჭერით ხორციელდება. პროექტში მონაწილეობისა და დამატებითი ინფორმაციისთვის დაუკავშირდით აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ცხელ ხაზს ნომერზე 143. სხვა მიმდინარე და დაგეგმილი სამედიცინო გამოკვლევების შესახებ ინფორმაციის მისაღებად ასევე ეწვიეთ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს Facebook გვერდს.